ეკონომიკურად M9900-ზე ნათი ალაზაშვილთან ერთად საღამო მშვიდობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. Акциис монацилие, რომელიც რუსთავი ორის ეთერში 50 ლარის დარიგებაზე საუბრობდა, ნაციონალური მოძრაობის წევრი აღმოჩნდა. 50-50 ლარი დაგვიგდეს. დატოა იღეს. ჭირდებოდა ავიღე. ნაციონალურ მოძრაობაში გაწევრიანებული როგორც ინფორმაცია. ხო, ნაციონალებში არის გაწევრიანებული. ისთვის არ ყავს მართველი გუნდი თბილისელთა სოციალურ საჭიროებებს. არ ყოვენ თუ არა კანონ სოციალური აგენტები და კორპუსის თავმჯდომარეები. თუ ყავთ ოჯახში, ვინმეს რო ოპერაცია ჭირდებოდეს, ოდენ მთხე პირადათავარ მეაგერები. რა თანხაშია ეს ოპერაცია? ყოველ მეათე ოჯახში შედიოდნენ და კითხულობდნენ. იყო პოლიტიკური სახის კითხვები და იყო სოციალური საკითხის. არა, ჩვენ არ მოგიწყურებიათ, რომ მოედნება ფულიაო და მოწურიო, სადავაყენოთ ესაო. რა უნდა დააყენოთ ეს საქანელა? თან ცალიერი ფურცელზე მოგაწერენია ხელი. ორი ფერადი საქანელა და სასრეალო მოხუცებისთვის სოფელ რკონში წყლის ნაცვლად ხალხ საბავშვო ატრაქციონი დაუმონტაჟეს. პრობლემები, რომელსაც მეცხრე არ სუქმნიან, ხელისუფლება ტელეკომპანიის პარალიზებას ცდილობს. $2 მილიონის ღირებულების განადგურებული ტექნიკა, სატელიტური მაუწყებლობის შეწყვეტის მცდელობა, გამორთული მეტრული სიგნალი, დაბრკოლებები რეგიონებში ოფისების გახსნაზე. ამ დრომდე ვერ ხერხდება ტელევიზიის ოფისში ოპტიკური ინტერნეტის შეყვანა, რადგან პროვაიდერები მომსახურებაზე უარს აცხადებენ. ამას ემატება სასამართლოს უცნაური გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც გლობალ ტივის შესაძლოა ანტენების დემონტაჟი დაავალონ. ობიექტური ინფორმაციის გავრცელების შიში ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. მეცხრე ხიდა მასთან ურთიერთობის გამო დაზარალებული კომპანიები Global TV, Stereo Plus-ი და პირველი Stereo. ხელისუფლების ეწოლის ობიექტი დამოუკიდებელ ტელეკომპანიასთან ერთად თავისუფალი ბიზნესიც ხდება. მედია საშუალების დირექტორი მიიჩნევს, რომ მეცხრე განსხვავებული აზრის გამო ისჯება. ხელისუფლების აგრესია მიმართულია მეცხრე განადგურებისკენ, რომ შეუქმნან პრობლემა, რომ არ შედგეს ეს არხი. უქმნიან პრობლემას ყველა იმ კომპანიას, რომელთანაც მეცხრე არხმა რაღაცა ტიპის თანამშრომლობა დაიწყო. მეცხრე არხის სამაუწყებლო პაკეტში ჩართვის შემდეგ საკაბელო კომპანია Global TV-ის მომსახურებაზე უარი ჯერ ერთდროულად 50-მდე სახელმწიფო უწყება თქვა. შემდეგ ტელეკომპანიებმა რუსთავიორმა და იმედმა კომპანიისთვის არაპირდაპირ რეტრანსლირების აკრძალვა სასამართლოს გზით სცადეს. ქართულმა თემიდამ გამოიტანა გადაწყვეტილება, რომლის აღსრულების შემთხვევაშიც საქმე შესაძლოა სატელიტური თემშების დემონტაჟამდე მივიდეს. შიპოს Global Contact Constantix-ს აეკრძალოს საკუთარი აბონენტებისაც მისივე მიმღები რესივერების მეშვეობით ან სხვა ნებისმიერი ფორმით, ამაზე მინდა გავამახვილო ყველა, ან სხვა ნებისმიერი ფორმით და საშუალებით შიპოს ტელემედიის და შიპოს რუსთავი ორის არხის არაპირდაპირ რეტრანსლირების განხორციელება. სხვა ნებისმიერი ფორმა ზურაბ ბაზლიძის განმარტებით იმას გულისხმობს, რომ თუ Global TV-ის აბონენტი ჩვეულებრივი ანტენით რუსთავი ორის ან იმედის სიგნალის დაჭერასაც ახერხებს, დამნაშავე Global TV-ა. ქართული სასამართლოს ლოგიკის აღქმა კომპანიის ამერიკელ მეწილეს უჭირს. გზავნილი, რომელსაც უცხოელი ინვესტორები მედიაში ინვესტირების თვალსაზრისით სახელმწიფოსგან მიიღებს, ძალიან ნეგატიურია. მე ამერიკელი ვარ და რასაც ყველაზე მეტად ვაფასებ ჩემს ქვეყანაში არის ის, რომ იქ დაცულია ადამიანის ძირითადი უფლებები. მეცხრე არხი და მასთან დაკავშირებული კომპანიები საკუთარი უფლებების დაცვას სასამართლოს გზით ცდილობენ. საქართველოს სამართლიანი სასამართლო ჩვენ უბრალოდ არ აგვაქვს, ამიტომ შიდა სამართლებრივი მექანიზმების ამოწურვის შემდეგ ჩვენ რასაკვირველია მიმართავთ სტრასბურგის სასამართლოს. დაზარალებული კომპანიები სასამართლოს გარდა ყველა იმ ავტორიტეტულ საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართავენ, რომელთა ინტერესის საგანი სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებაა. რადიოს მოსმენისთვის სამარშრუტო ტაქსების მძღოლები შესაძლოა 100 ლარი დააჯარიმონ. ინფორმაცია დღეს გაზეთ რეზონანსში გავრცელდა, რომელიც კომპანია თბილისი მიკროავტობუსმა კატეგორიულად უარყო, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით რადიო მიმღებების ჩართვის შემთხვევაში თბილისი მიკროავტობუსი მძღოლებს არამხოლოდ დაჯარიმებით, არამედ სამსახურიდან გათავისუფლებითაც კი ემუქრება. რადიო მიმღების ჩართვა სამარშრუტო ტაქსის მძღოლებს შესაძლოა 100 ლარი დაუჯდეთ. მძღოლების ნაწილი ამბობს, რომ ასეთი გაფრთხილება მიკროავტობუსების ხელმძღვანელობისგან მიიღეს. ვერაფერს, უდაბლოკილია იმის. და იმ შემთხვევაში თუ კი რაღაცნაირად შეაეთეთ, გაგაფრთხილეს რა ჯარიმა იქნება 100 ლარიანი?
საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, რომლის პარტიამაც ეს საკითხი შეისწავლა, ირწმუნება, რომ ცხოლებს ხელმძღვანელობა არა მხოლოდ დაჯარიმებით, არამედ სამსახურიდან გათავისუფლებითაც ემუქრება. მიკროავტობუსის ხელმძღვანელობა სამსახურიდან დათხოვნით, ასე ვთქვათ, ემუქრება ყველა იმ ადამიანს, ვინც გაბედავს და რადიოს, ასე ვთქვათ, ჩართავს. გავრცელებულ ინფორმაციას თბილისის მიკროავტობუსი კატეგორიულად უარყოფს. კომპანიის ხელმძღვანელები აცხადებენ, რომ მიკროავტობუსებში რადიო მიმღების დემონტაჟი მიმდინარეობს და მცხოლები მის ჩართვას ფიზიკურად ვერ მოახერხებენ. ჩვენი კომპანია აჯარიმებს, ჩვენი კომპანიის პრეროგატივაა იმ შემთხვევაში თუ იქნება დარღვევები მცხოლების მხრიდან გამოიყენოს გარკვეული დისციპლინარული სანქციები, მათ შორის დაჯარიმება, ხელშეკრულების შეწყვეტა და ასე შემდეგ. რადიოებთან დაკავშირებით მსგავსი შემთხვევა არ მოხდა, არ დაფიქსირებულა. საათობით როზის ადამიანი რა მოხდა, რომ უსმინოს რადიოს? რადიო მიმღებების დემონტაჟ ახალგაზრდა ადვოკატები მოქალაქეთა კონსტიტუციური უფლებების დარღვევად და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვად მიიჩნევენ. ეს არის კერძო კომპანიის კომერციული ინტერესი, მაშინ როდესაც ევროპული პრაქტიკა აჩვენებს, რომ როდესაც საქმე ეხება კერძო კომპანიის კომერციულ ინტერესს და გამოხატვის თავისუფლებას შორის დავას, გამოხატვის თავისუფლების, ინფორმაციის თავისუფლების სასარგებლოდ ხდება გადაწყვეტილება მიღებული. ახალგაზრდა ადვოკატებმა მედიაში დღეს განცხადება შეიტანეს და მიკროავტობუსისა და სარეკლამო კომპანიის შორის დადებული ხელშეკრულების გადახედვა მოითხოვეს. როგორ მუშაობენ სახელისუფლობო არხები ქართული ოცნებისთვის სრულ ბრალდების წასაყენებლად, ტელეკომპანია რუსთავიორმა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი გამოიყენა. დეპუტატ აკაკი ბობოხიძის ძმა, ხონის საკრებულოს წევრი ლევან ბობოხიძე 10 ივნის ქუთაისში ქართული ოცნების აქციას ესწრებოდა. ამავე აქციაზე ხონელი ნაციონალი პაატა კაციტაძეც იმყოფებოდა. სწორედ მან უთხრა კურიერის ჟურნალისტს, რომ აქციაზე მისასვლელად 50 ლარი გადაუხადეს. ის, რომ კაციტაძე მართველი პარტიის წევრია, მის ოჯახშიც დაადასტურეს. 50-50 ლარი დაგვიგდეს. რატო აიღეს? რესპონდენტი, რომლის ტელეკომპანია რუსთავიორთან აქციის მონაწილის სტატუსით ქართული ოცნების მიერ ქუთაისში ფულის დარიგების შესახებ საუბრობს, სინამდვილეში ნაციონალური მოძრაობის წევრია. პაატა კაციტაძე მართველი გუნდის ხონის ორგანიზაციაში ირიცხება. ამ ორგანიზაციას საკრებულოს წევრი, დეპუტატ აკაკი ბობოხიძის ძმა ლევან ბობოხიძე ხელმძღვანელობს. 10 ივნის ქართული ოცნების ქუთაისის აქციას ისიც დაესწრო. ჩემ შტაბეჭდილებას დღევანდელ აქციასთან დაკავშირებით ვერ გეტყვით ერთი მიზეზის გამო, იმიტომ რომ მოვდიოდი, გზა იყო გადაკეტილი და რატო ვარ ეხლა? გზა იყო გადაკეტილი და როცა აქცია ტარდება, მაინტერესებდა რა ხდებოდა რა არა, უბრალოდ, ხო? ბობოხიძის თანაგუნდელი პაატა კაციტაძე ხონის რაიონის სოფელ კონტუათის მკვიდრია. ოჯახის წევრების თქმით, კაციტაძე ამჟამად სარეზერვო სამსახურს გადის. ნაციონალურ მოძრაობაშია გაწევრიანებული, როგორც ინფორმაცია? ხო, ნაციონალებში არის გაწევრიანებული და იმის მიხედვით არის ჯარში წასული. მეზობლები კახა კაციტაძეზე საუბარს გაურბიან. ოჯახს ვიდა დედამისი გეწვი. პაატა კაციტაძის კომენტარის ეთერში გაშვებამდე რუსთავიორმა ქართულ ოცნებას კიდევ ერთი ბრალდება წაუყენა. სამაუწყებლო კომპანიამ კოალიცია საოჯახო ტექნიკის შეძენის გამო ამომრჩევლის მოსყიდვაში დაადანაშაულა. თუმცა იმავე დღეს ეს ბრალდება უარყო თავად ქუთაისში მცხოვრებმა ქალბატონმა, რომელიც ჟურნალისტებს უხსნიდა, რომ ტექნიკა საკუთარი სახსრებით შეიძინა. დაიწყეს გადაღება ამ აპარატურის, თითქოს ეს იყო ივანიშვილის საჩუქარი. ამ წუთებში პრეზიდენტის რეზიდენციაში მიხეილ სააკაშვილის საშუალო სკოლებისა და ბაღების დირექტორებს ხვდება. ცოტა ხნის წინ ამ შეხვედრას განათლების მინისტრი დიმიტრი შაშკინიც შეუერთდა. ადმინისტრაციაში ირწმუნებიან, რომ ეს ჩვეულებრივი სამუშაო შეხვედრაა, დირექტორები რეზიდენციას ათვალიერებენ და ამ შეხვედრას არანაირი კავშირი არ აქვს არჩევნებთან. პრეზიდენტის რეზიდენციიდან ნოდარ ჩაჩუას ვრთავთ პირდაპირ ეთერში. ნოდარ, რასთან დაკავშირებით შეკრიბა სააკაშვილმა თავისთან ბაღების და სკოლების წარმომადგენლები? ნათია, ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია, თუ კონკრეტულად რა თემებს განიხილავენ პრეზიდენტისთან შეხვედრაზე ბაღებისა და სკოლის დირექტორები, თუმცა როგორც ჩვენთან საუბარში სულ ცოტა ხნის წინ ერთ-ერთი ბაღის დირექტორმა განაცხადა, ძირითადად განიხილება ის პრობლემები, რომლებიც არსებობს სკოლაში და მან ასევე იმედი გამოთქვა, რომ ამ პრობლემებს პრეზიდენტი მოუგვარებს. დღესვე ჩვენთან კომენტარი გააკეთეს პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესსპიკერმა მანანა მანჯგალაძემ და ასევე განათლების მინისტრმა დიმიტრი შაშკინმა, რომელიც როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეს, სულ ცოტა ხნის წინ შეუერთდა ამ შეხვედრას. და როგორც მათ აღნიშნეს, ეს შეხვედრა არის გეგმიური შეხვედრა. ისინი მოდიან, ხშირად მოდიან ხოლმე აქ დასათვალიერებლად, ასე ვთქვათ, შენობის დასათვალიერებლად და როცა პრეზიდენტს ძალია, პრეზიდენტი ყოველთვის ხვდება. თუმცა ჩვენთან საუბარში სკოლის დირექტორმა, რომელიც უკვე ბაღაბაღის დირექტორმა, რომელიც უკვე გითხარით, აღნიშნა, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრები ხშირად არ ხდება და პრეზიდენტთან შეხვედრაზე სულ მეორედ იმყოფებიან. ათასობით ადამიანი ყოველწლიურად, ყოველკვირეულად
მოდი სასახლეში იმისათვის რომ ნახოს თუ როგორ ფუნქციონირებს ადმინისტრაცია პრეზიდენტის, როგორ ფუნქციონირებს ეს ინსტიტუცია. ჩემთვის პირადად ეს არის ერთ-ერთი კიდევ ერთხელ შესაძლებლობა იმისათვის რომ შევაჯამოთ სასწავლო წელი, რომელიც ახლა სრულდება. ეხება თუ არა ეს წინა საარჩევნო? აი, საიდან შეეხება წინა საარჩევნო, თქვა, შეხვედრებს, თუ კი გეუბნები, რომ სასახლის გახსნის დღიდან მოყოლებული ყოველკვირეულად ათობით ასეთ სტუდენტს, მოსწავლეს, მასწავლებელს, სპორტსმენს, რა ვიცი, ტურისტს ღებულობთ ხოლმე. თუმცა ხდებოდა ხოლმე ადმინისტრაციის უფროსი? არა, ყველა ხდებოდა. როცა პრეზიდენტს აქვს ამის საშუალება ხოლმე, ძალიან ხშირად ხდება ეს. რატომ არ შემიგონია? სკოლის პრობლემები, სკოლის საბავშვო ბარის პრობლემები, რა გიჭირს, რა გიხინს. ამავე დროს სკოლის პრობლემები და თუ რამე ვიჭირს, მე რა პრობლემა დაგეხმარება. რა გიხინს, ხშირად ხდება ეს? ხშირდება, როგორ ადგილზე ხდება? ადგილი ამ პრეზიდენტთან შეხვედრა რამდენად? პრეზიდენტთან შეხვედრა ახლა მეორე თაგვა აქვს ახლა. თქვენ შეხვედრაზე ხართ მასული პრეზიდენტთან? მეტყვით. გოთ რა შეიძლება ახლოს ეცადე რომ ყავდეს რა რესპონდენტო? აი ამ წუთებში თქვენ როგორც უკვე კაცში ხედავთ, უკვე გამოვიდნენ სკოლისა და ბაღის დირექტორები პრეზიდენტთან შეხვედრიდან, როგორც ჩვენ ხედავთ მათ ხელში საჩუქრებით უჭირებს, ჩვენ ვეცდებით გავარკვიოთ, გამარჯობთ, გაბატონ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? თქვენ რომელი სკოლის დირექტორები ხარდები? მე სკოლის დირექტორი ვარ, მე ექსკურსიაზე მოვედი პრეზიდენტთან. და საჩუქარი მიიღეთ პრეზიდენტისგან? აი ჩვენ კიდევ შევეცდებით რომ გავესაუბროთ სხვას, გამარჯობთ, გაბატონ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? თქვენ რომელი? აი როგორც თქვენ ხედავთ, ისინი ჩვენთან არ საუბრობენ, თუმცა მათ ხელში რა მიიღეთ პრეზიდენტისგან საჩუქრად, შეგიძლიათ გითხრათ? აი ჩვენ ვეცდებით რომ რამდენიმეს კიდევ გავესაუბროთ, თუ ამის შესაძლებლობა გვექნება. გამარჯობა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? რა მიიღეთ პრეზიდენტისგან საჩუქრად? გამარჯობა ბატონო გია, თქვენ პრეზიდენტთან იმყოფებოდით შეხვედრაზე, თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ რა თემები განიხილეთ პრეზიდენტთან შეხვედრაზე, როგორც ხედავთ საჩუქრებით მიიღეთ პრეზიდენტისგან? თუ შეგიძლიათ რომ ჩვენს მაყურებელს უთხრათ რა თემები იყო განხილული პრეზიდენტთან შეხვედრაზე? კი, კი, მოვალეხო. რამდენიმე თემას შეეხო პრეზიდენტი. პირველ რიგში ყველაზე არსებითი საკითხი იყო, რა საკვირველია, ახალი საგამოცდო სისტემა. რა ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ინფრასტრუქტურის სამწუხაროდ სიგნალმა გვიმტყუნა, მოგვიანებით შევეცდებით კლავ ჩართოთ რეზიდენცია პირდაპირ ეთერში. თუმცა ნოდ მაცნობეს, რომ ნოდარ ჩაჩუა ისევ ხაზია, ჩვენ გავაგრძელებთ პირდაპირ ჩართვას. სამწუხაროდ ვერ ხერხდება სიგნალის აღდგენა, პირდაპირ ეთერში ვეღარ ვთავთ ნოდარ ჩაჩუას. მადლობთ ნოდარ, დავაგრძელებთ გამოშვებას. დანაშაულის გადაბრალების აპრობირებული მეთოდი გავლენიანი ნაციონალის ნაცვლად კანონდარღვევაზე პასუხისგებლობას პარტიის სხვა წევრს აკისრებენ. კონტროლის პალატამ დაადგინა, რომ საღდგომოდ რუსთაველებს საჩუქრად 20 ლიტრი ღვინო და ცხვარი არა საკრებულოს წევრმა და რუსთავის უდიდესი სავაჭრო ქსელის მფლობელმა მალხაზ გველუკაშვილმა დაურიგა, არამედ საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ კახა ბარათაშვილმა. თუმცა რუსთაველები, მათ შორის კორპუსების თავმჯდომარეები, დღემდე კონტროლის პალატის მტკიცების საწინააღმდეგო ადასტურებენ. მოსახლეობა დღემდე ამტკიცებს, რომ ცხრების დარიგებით რუსთავში გველუკაშვილი იყო დაკავებული. ქალაქ რუსთავის მოსახლეობას ღვინო და ცხვარი დაურიგა არა თამაზ გველუკაშვილმა, არამედ კახა ბარათაშვილმა, რომელიც ქალაქ რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრია. კონტროლის პალატაში ამტკიცებენ, რომ სამართალდამორღვევი კახა ბარათაშვილია, რადგან სწორედ მან პირადი ინიციატივით ხალხში რამდენიმე ქუჩაზე მოსახლეობას აღდგომოდ თითო ცხვარი და 20 ლიტრი ღვინო დაურიგა. ეს მაშინ, როდესაც ბარათაშვილის ხელფასი 1300 ლარია, საჩუქრებისთვის კი მან 8000 ლარამდე დანაზოგი რაიღო. რამდენი ცხვარი და ღვინო? Ну, რამდენიმე სული იყო, რამდენიმე სულზე ალაპარაკი, გაწერილი მაქვს ეს ყველაფერი. განმაცხადე. მისი ხელფასი 1300 ლარია, რამდენად დამაჯერებელია? შეკითხვაზე, რამდენად დამაჯერებელია 1300 ლარიანი ხელფასის მქონე რუსთაველებს არამხოლოდ რამდენიმე ქუჩაზე, არამედ ქალაქის თითქმის ყველა კორპუსში ცხვარი და ღვინო დაურიგოს, ბურილაძის უწყებას პასუხი არ აქვს. კონტროლის პალატისგან განსხვავებით დღემდე საპირისპირო სამტკიცებენ რუსთაველები, რომლებმაც საავდგომოდ ზღვენი პირადად მიიღეს და დააგემოვნეს, მათ შორის კორპუსების თავმჯდომარეები, რომლებიც ტელეკამერებს გაურბიან. თამაზ გველუკაშვილისგან იყო ეს საჩუქარი? ესე იგი თქვენ ადასტურებთ, რომ ბატონი თამაზისგან იყო? თამაზი შეიძლება რა იყო და როგორი იყო? აბსოლუტურად მაგაში იმოწმა გადამოწმა.
გველუკაშვილის საჩუქრებზე, რომელიც კანონით დანაშაულია, რუსთაველები მეცხრე არხთან ჯერ კიდევ ერთითვის ინსაუბრობდნენ და ფაქტს ადასტურებდნენ. მაშინ ქალაქის ადგილობრივი ხელისუფლება ამბობდა, რომ ცხვრისა და ღვინის ისტორიის შესახებ არსმენია. იგივეს ამბობდა კახა ბარათაშვილის ხელმძღვანელი, საგრებულოს თავმჯდომარე კახა გურგენიძეც. თამაზ გველუკაშვილი რუსთავის საგრებულოს ნაციონალი წევრია. მის საკუთრებაშია ქალაქის ყველაზე დიდი ვეჯინის სავაჭრო ქსელი, რომელსაც ქალაქის სხვადასხვა უბნების გარდა რამდენიმე ფილიალი თბილისშიც აქვს. გველუკაშვილი რუსთავის შესასვლელში მრავალსართულიან სასტუმროსაც აშენებს, რომელსაც საძირკველი მიხეილ სააკაშვილმა ჩაუყარა. მისი აშენებულია რუსთავის ღვთისმშობლის მიძინების ტაძარიც. ნაციონალური მოძრაობა მოსახლეობის სოციალური საჭიროებით დაინტერესდა. ამხანაგობის თავმჯდომარეები მოქალაქეების მოთხოვნებს აგროვებენ და მართველი პარტიის რაიონულ ორგანიზაციებში გზავნიან. მთაწმინდის მოსახლეობის ინფორმაციით მათ ურეკავენ და ეკითხებიან, სჭირდება თუ არა რომელიმე ოჯახის წევრს ოპერაცია ან სხვა სახის დახმარება. ამის გარდა მოსახლეობა დაპირებებს იღებს ეზოებში გზის დაგებასა და სახლების გამაგრებასთან დაკავშირებით. არის თუ არა ეს კანონდარღვევა და მოსახლეობის მოსყიდვის მცდელობა? არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე სოციალური აგენტები და ხანაგობების თავმჯდომარეები უკვე პარტიულ დავალებებს ასრულებენ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ამხანაგობების თავმჯდომარეების მეშვეობით ადგეს ვისრა სოციალური საჭიროება აქვს და მათივე დახმარებით მოსახლეობას მოთხოვნების შესრულებას პირდება. ასეთ ინფორმაციას მეცხრე არხს თბილისის მაცხოვრებლები აწვდიან. უკავთ ოჯახში ვინმეს რომ ოპერაცია ჭირდებოდეს, ოდემ თხე პირადათა ვარ მე აგერ რა თანხაშია ეს ოპერაცია და ახლობთ 1600 ლარი ჯდება, მე არ ამქამ საშუალება გადავიხად. დავიდნენ შემოწმეს და დავიწყებთ გაკეთებას ნესტიმის კეთლებზე ვაკეთებდნენ, რომ აუცილებლად გაკეთდა. ვინ იყო მასული? ნაციონალური მოძრაობის რაიონული წარმოადგენლობით? ახლა სახელმწიფო სამსახურის თანამშრომლები. მსგავსი კითხვებით მიმართა სააგენტო პირველისა და ინტერპრესი ნიუსის ჟურნალისტებს. ერთ-ერთმა კოორდინატორმა გითხრა, რომ დგება სია, სადაც უნდა გაიწეროს ვის ჭირდება სამსახურის დაწყება, ვინმე ხომ არ სჭირდება ოპერაცია, ან რაიმე სხვა ყოფითი პრობლემა ხომ არ აქვს გასაწერი, გადასაჭრელი. კოორდინატორებმა მათ კორპუსებში, სადარბაზოებში შეაგროვეს სიები, როგორც ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების, ასევე ოპოზიციის მხარდამჭერების და ასევე ამ სიებში მიუთითეს ტელეფონის ნომრები და ეს სიები იმავე საღამოს გადააგზავნეს მათ შტაბებში. დიდუბის რაიონში მოსახლეობის პოლიტიკური განწყობის გარკვევა სოციალური სამსახურის მუშაკებს დაევალათ. სახელმწიფო სამსახურის თანამშრომლებმა მოსახლეობას სპეციალური კითხვარები დაურიგეს, რომელიც სოციალური მდგომარეობის გარდა პოლიტიკური ლიდერებისა და პარტიების შესახებ აზრის გამოხატვასაც მოითხოვდა. თქვენს რო სოციალური აგენტი ვარო, წარმოგვიდგინე საბუთი და მე მქონდათ კითხვარები და კითხვარზე ყოველ მეათე ოჯახში შედიოდნენ და კითხულობდნენ. იყო პოლიტიკური სახის კითხვები და იყო სოციალური საკითხის. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში აცხადებენ, რომ სახელმწიფო სამსახურებში რეალური ვალდებულებებისა და პარტიული დავალებების აღრევა ხშირად ხდება. სოციალური აგენტები და ამხანაგობების თავმჯდომარეები არიან ადამიანები, რომლებიც დაფინანსებას იღებენ ბიუჯეტიდან, სახელმწიფო ბიუჯეტიდან. შესაბამისად, მათ ეკრძალებათ თავისი სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენება პარტიული მიზნებისთვის. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები ამ ინფორმაციას უარყოფენ. მე არ მაქვს ინფორმაცია ასეთ ფაქტებთან დაკავშირებით. მეორე, თუ სადმე ინფორმაცია გროვდება იმას ამმართებაში, თუ სოფლად რა პრობლემებია, ან ქალაქში რა პრობლემებია, ან გზასთან რა პრობლემებია, ან წყალმომარაგება, ეს არის ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის ამოცანაც. სოციალური დახმარების გარდა ადგილობრივების ინფორმაციით დაპირებებს ეზოების კეთილმოწყობისა და სახლების გამაგრებასთან დაკავშირებითაც იღებენ. საქანელების სასმელი წყლის ნაცვლად სოფელ რკონში, სადაც ძირითადად მოხუცები ცხოვრობენ და მთავარი პრობლემა უწყლობაა, სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში საბავშვო ატრაქციონი დაუმონტაჟეს. მოხუცებს დღეს რკონში საქანელაც აქვთ და სასრიალოც. წყალს კი ისევ შორი მანძილიდან ეზიდებიან. ადგილობრივი ხელისუფლება განმარტავს, რომ გამოყოფილი 2000 ლარი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრობლემების მოსაგვარებლად საკმარისი არ იყო, თუმცა ვის ჭირდება კასპის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდებისგან დათლილ სოფელში საქანელა, ამაზე პასუხი არ აქვთ. რკონში მცხოვრები მარიამ ჩოხელი ერთ-ერთი მათგანია, ვინც სოფლისთვის გამოყოფილი თანხით სასმელი წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვდა. როგორც თავად ამბობს, სოფლის გამგებელმა გიორგი სალხინაშვილმა მას ხელი სუფთა ოქმზე მოაწერინა. რამდენიმე კვირის შემდეგ კი ოქმში გაჩნდა წარწერა, რომლის თანახმადაც იგი მოსახლეობის იმ ნაწილს შეუერთდა, რომელმაც სოფელში საქანელების დამონტაჟებას დაუჭირა მხარი. ეხლა ჩვენი პატრონი არავინ არის, მე დაესარჩევით მარტოები მთელი ზამთარი. წარმოიდგინე აბა როგორ ვიქნებით, აი ეს მოხუცები რო გვიჭირს ძალიან.
რატომ გადაწყვიტეს სოფლისთვის გამოყოფილი თანხით საქანელების დამონტაჟება, ამის შესახებ ინფორმაცია მოსახლეობას არ აქვს. ის ის თვეში დადგეს და რად დადგეს და ვინ დადგა და რად დადგა ნამდვილად არ ვიცი. ბავშვები არ არის ხოლმე, მე ვარ 20 წლის წასულები, როგორც შენ მამაპაპურზე მოვედი ხა ახალქალაქში ვცხოვრობ, ახლა სტუდენტი დიდი შვილები მყავს თბილისში არიან, მსახურია და რკონის გამგებელი გიორგი სალხინაშვილი კი ახალქალაქში ცხოვრობს და სოფელში რამდენიმე კვირაში ერთხელ ადის. დღეს ის არც სოფელში და არც კასპის მუნიციპალიტეტის გამგეობაში არ იმყოფებოდა. ერთ-ერთ საინფორმაციო სააგენტოსთან ინტერვიუში კი გამგებელი განმარტავს, რომ სოფელში საქანელების მონტაჟი მას შემდეგ გადაწყდა, რაც სოფლისთვის გამოყოფილი თანხა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრობლემების მოსაგვარებლად არასაკმარისი აღმოჩნდა. რკონს სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში წელს 2000 ლარი გადაეცა. Ქვენ ყურებთ მე9:00-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. თუ ბიძინა ივანიშვილი კონტროლის პალატის ჯარიმებს გადაიხდის, ქვეყნის ბიუჯეტი 2%-ით გაიზრდება. თებერვლიდან დღემდე დაკისრებული ჯარიმების ჯამი 160 მილიონ ლარს აღწევს. აქედან პერსონალურად ბიძინა ივანიშვილის ჯარიმა 151 მილიონია. ექსპერტები ამბობენ, რომ თანხა გაცილებით მეტია, ვიდრე ერთ წელიწადში ქვეყანაში სხვადასხვა სამართალ დარღვევით დაკისრებული ჯარიმების ჯამი. Коалиციამ არჩევანის თავისუფლებისთვის ყველა ჯარიმა დათვალა. პირადად ივანიშვილისთვის გამოწერილ ფულად სანქციებს ორგანიზაციამ იმ კომპანიებისთვის დაკისრებული ჯარიმებიც მიუმატა, რომლებიც კონტროლის პალატის მტკიცებით ქართული ოცნების ლიდერმა პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენა. ჯამი თითქმის 160 მილიონ ლარს აღწევს. ექსპერტი დავით ნარმანია ვარაუდობს, რომ ამ თანხით ნაციონალური მოძრაობა საკუთარი საარჩევნო კამპანიის დაფინანსებას აპირებს. გავსი ჯარიმების მოცულობა არ ყოფილა საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის ისტორიაში, მათ შორის ჯამში ყველა ჯარიმები ერთად აღებული, რაც წინა წლებში იყო სხვადასხვა სახის სამართალდარღვევებიდან, იმაზე გაცილებით ნაკლებია, ვიდრე მიმდინარე წლების განმავლობაში დაეკისრა ბიძინა ივანიშვილი. რა თქმა უნდა, საარჩევნო კამპანიისთვის საკმაოდ კარგად იყენებს ხელისუფლება ყველა რესურსს. 11 ივნისი კომპანია Global Consulting Group-ის საარჩევნო მიზნებისთვის გამოყენების ბრალდებით 126 მილიონ ლარიანი ჯარიმა დაჯარიმებული ბიძინა ივანიშვილი. ისევ 11 ივნისი კომპანიების ბურჯისა და ელიტბურჯის საკუთარი ინტერესებისთვის გამოყენების ბრალდებით 22 მილიონ 429.941 ლარიანი ჯარიმა დაჯარიმებული ისევ ქართული ოცნების ლიდერი. 20 მაისი უკანონო პოლიტიკური დაფინანსების ბრალდებით 2 მილიონ 725.960 ლარიანი ჯარიმა დაჯარიმებული ისევ ივანიშვილი. რამდენიმე მილიონში ადგენს უკანონო დაფინანსების ბრალდებით ქართულ ოცნებასა და კერძო კომპანიებზე დაკისრებული ფულადი სანქციებიც. ქართული ოცნება 1.300.000 ლარი. შეპესე მენეჯმენტ სერვისი 2.398.000 ლარი. შეპესე ქართუმშენებელი და მისი წარმომადგენელი ნუგზარ ხუციშვილი 200.000 ლარი. ქართულ ბანკი 822.040 ლარი. შეპესე ელიტბურჯი 1.500.000 ლარი. ივანიშვილის ადვოკატი 48 საათიან ვადას გამოიყენებს. შალვა თადუმაძე ბოლო, ანუ 149 მილიონ ლარიან ჯარიმას ხვალ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. არანაირი მტკიცებულება, რომელიც დაადგენს, რომ პოლიტიკურ გაერთიანებამ რაიმე სარგებელი მიიღო, არ არსებობს. შეიქმნა სიტუაცია, რომლის მიხედვითაც სახელმწიფომ თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილს მასთან რაიმე სახი დაკავშირებულ პირს, ან რაღაც ვინმეს მიერ ეჭვის მიტანით, რომ ეს პირი შეიძლება მასთან კავშირი იყოს, კავშირში იყოს, ყველას აეკრძალა ბიზნეს საქმიანობა. სარჩელის მიუხედავად, ჟურნალისტი იანთაძე ვარაუდობს, რომ ქართული ოცნების ლიდერი 149 მილიონ ლარიან ჯარიმას მაინც გადაიხდის. თუმცა იქვე დასცენს, რომ გადახდილი მილიონები ხელისუფლებას უფრო მეტად დააზარალებს. რატომ იქნება მოტივირებული ბიძინა ივანიშვილი, რომ გადაიხადოს ეს თანხა? იმიტომ რომ ოქტომბერში, როდესაც ის შემოვიდა პოლიტიკურ ასპარეზზე, მან თქვა ესეთი რამ და მე ბევრჯერ გაიმეორა, რომ როგორღაც ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ პროცესი მშვიდობიანად მივიყვანოთ არჩევნებამდე. მე მგონია, რომ ამ თანხის გადახდა არანაკლები დარტყმა იქნება ხელისუფლებისთვის, ვიდრე 27 მაისის აქცია. 149 მილიონ ლარიანი ჯარიმა 7 დღის ვადაში უნდა დაიფაროს. თუ სააპელაციო სასამართლო ივანიშვილის ადვოკატის არჩევს არ დააკმაყოფილებს, ქართული ოცნების ლიდერის ინტერესების დამცველი ევროსასამართლოს მიმართავს. თუმცა ევროსასამართლოს გადაწყვეტილებამდე ჯარიმის გადახდა მაინც ძალაში დარჩება.
Controlis Palata Pont Cartusa da Asociația Atos Finanțeb 6 Aulis. Orvi organizația finanțului angarișe bi monitoring Samsa Hursuka Gada Ugzauna. Oriatas Tertmetitlis, Piruli Noembri, dan Oriatas Tormetris, Pirul Livni Sam de periodis. Finanțuri documentația Controlis Palatam Cartusa da Atos Agan Otridris in Moitrovatumca. Companie Bjima Controller Blis Motronas Uganonas Utsodabin. Controlul spălatăm fond cartușa de asociația Atos bolo exitul finanțării angarișe biocamiero. Documentația s-a varaudă de la finanțării monitoringi samsahurișei Saulis. Aghniștul imimartuai putzneba da sa butebul varaud smokalaketa politicuri gaertiene bise saheb sakartulos organului canonis odstame exe muhrit gatualistine buligare moebebis arsebobis taobaze. Rad spondi cartuș șemtrua și ucaușiș deba impacteps. Romigiți armuadgens gatsha de buli sarce nomiznebis mkone pisicuri piris, pizina Ivanișulis cutnil organizațias. Controlul spălatis de asabutebul varaudeps dres cartu da atu oficialuri țărilit gamo ehmaurnen. Organizația și amt kicaberum fond cartusa de asociația Atos pizina Ivanișulhan kaușiri arcerti iuridiuli documentit Sakme is aris rom Adon Bidzina Ivanishvili arts armoadgens fondi kartus damphudznebels, arts gamgeobis tsevri aris, varaudi aranairat araris dasabutebuli da aranairi saphudzveli kontrolis palatas rom chventvis raime moetkhova, unebashi ar arsebobs. Controlul palatei tavis varaudz rom fond cartus sarcino biznebistvis iqeneben kidev erti garemoebit asabutebs, ma kontrolebeli organos mtkitsebit Irakli Gharibashvili ertrulat cartus direktori da kartuli otsnebis ert-erti lideria, tumca rogorc irkveva Gharibashvilma kartu politikuri sakmianobis daqebamde datova. Me fondi cartus prezidentis tanandeoba davtove 2012 წლის 14 თებერვალს, ანუ მიმდინარე წლის 14 თებერვალს, მას შემდეგ რაც გადავწყვიტე პოლიტიკაში წასვლა. Kite brita pereps controlul spalata, tavisi varaudebis dasabutebas utsnobia, radgan controlul spalata și am temaze dres comentarii ar gaaketes. Ahalgazda juriste asociațiași ki pikroberum controlul spalatam sakutari ecebi, tamatebiti argumentebit unda gaamqaros. Controlul spalatam unda imokmedos im standardit rom tavisi dasabutebuli varaudi upro metat dasabutos. Tu es dasabutebuli varaudi am shemtvashi vinmestvis arasartsmonoa. Fondi cartu atasras 96 წლიდან საქმიანობს, მისი დამფუძნებელი სააქციო საზოგადოება ქართული ჯგუფია. ასოციაცია ატუც დამფუძნებლები კი სამი წარმეო რეესტრის ამონაწერის მიხედვით ბაჭია დემეტრაშვილი, ელდარ გოგოლაძე და ეთერ დემინაშვილი არიან. Cartul Ioțnobis liderii dre Zugdici, Mkopevoda Zugdidis municipalitatis Sopel Orulș Ivanișului Ceasuldan, Hucuci, Sacrebulusa de Naționalului Modzrobis, Caureba Scandireba, Mișa Mișa Daitre, Șehodris, Monațileta, Ertina Celiki, Ivanișulism Hardam, Cerșet Zahileb, Scandireb, Dan, Pact, Mamosa Hleoba Șoris, Șela Parakeba Gamoițuia, Metri Arhis, Gadam Rebjgub, Zugdidis, Sacrebulos, Materialul Tehnic Urigan, Oplebis Uprosma, Irakli Mikaia, Mușa Obisa Șuale Barmisa, Metri Arhis, Jurnalist Eptan Agresiul, Obit Gamoircea, de Sacrebulos, Juristi, David Ჭანტურია, მთავარი სპეციალისტები ლადო სხულუხია, ლევან მაკაცარია და ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის ახალგაზრდული ფრთის ლიდერი ლევან კალანდია. Საკრებულოს ოპოზიციონერი წევრის გია ალასანიას თქმით, შეხვედრაზე ნაციონალების აქტივისტების მიყვანა საკრებულოს თავმჯდომარის გრიგოლ სულუხიას ორგანიზებით მოხდა. Საკრებულოს აპარატის მუშაკები. Სამეგრელოში იქნება ყველაზე დიდი შეხვედრა და ყველაზე დიდი მუხტი იქნება სამეგრელოში და დაელოდეთ ამას და ნახავთ რომ ასე იქნება. მე ვიცი რომ მეგრელები ყველაზე ნიჭიერი ქართველები არიან და მუდამ აცხადებდი ამას და დღესაც ვიმეორებ და ნახავთ რომ საშუალება მიეცეთ ოღონდაც საკუთარი აზრით იმოქმედონ და ეს ძალმომორეობა რასაც ახორციელებს დღევანდელი ხელისუფლება დავაბალანსოთ და ჩვენ ამას მოახერხებთ უახლოეს კვირეებში რომ ყველას სამეგრელოში, ყველა სოფელს და ყველა რეგიონს შეეძლება თავისი აზრის გამოხატვის. ძალიან დიდი ინტერესია ყველა.
Քարտուլի կինո շեսասլո կինո ստուդիիս գարեշե դարչես, ռեջիսորեպս պիլմեպիս գադասախեպա դարձցալի ատրատգան իմ շենովի շեսան արջունևլա դիրձույան սայաց Քարտուլի պիլմեպի իկպնեբոդա։ Սոլի կինո ստուդիի շենովի շեսաս Վիսկի մոգի դա կարդում պիլինց դու տելևիսի աստուր աղացած տկենիցի ձալի կարգար գողուծ այդ էխած սխվիրի դա կիսկի։ Մերապ թավածիս գան մարտաբիտ խալի սուպլպամ կինո ստուդիիս չենոբիս գաղիդույս պրոցեսի ծլեպիս չին դայիցխո Հասաց խիատա, թան կրիմինալուրի դարվեղա, թան սիսխլի սամակլիս դարվեղա, ես արին ուտեսա չեն ռաղացած ծխիտավ, թա իմ խալս առակեն եմ սախմիս ուրջի դա առավիս, ես եկ առապրատ առագդեր։ Իս պակտիրոմ ծլեպիս չին գաղիդ Մինիմալուրի խելպասևից մագրան վակետևդիտ չու են սակրտ, էխլած կտխովտ կեխոցևիտ, չու են ուկ է մեմոնտաժը դա աղարավիս աղարջիրդևիտ, մագրան, չու են գույնդա տքվենի կալբատոնով կետի, կալբատոնով լանա, տքվենի պիլմեպի գադավաչին Իուրիստ կախակ ոժորիցիս գանմարտաբիտ կինոստուդիը կարտուլի պիլմիս գանույթարբիս պոնդիսակ ուտրեպա, ռոմլիս ծիլեպի սախմցիպոսետը կինոստուդիիս թանամշոմլեպսի է կադանացիլեպուլի, ոգոնդ պոնդիս ծեզտեպա Հայմե շեցոլով նամաշի։ Համդին զգինդա յուրիդիվուլած մարդալի իկո, չու են սասամարդլոշի սակվես մայինց վերմորիկա։ Թու առարիս նեբա պոլիտիկուրի դա։ Պոլիտիկուրի նեբարում չու են խարես առարիս մե համաշի պիրադատ էչու արմեպարելա։ Ռեժիսորեպս ախլամ խոլոտ ծակութարի պրոտստիսը դա սազուգադոյպի սոլիդարովի սիմեդի ակտ։ Չկարով է, դա հակայատ գիլիա ձելի կինոստուդիայի Ես էիքի գամչերվալ է ուժվել է բել սախլեպ սա աշեն է բենդար, աղաց ռաղաց էպս դա սահունարի տղելապերի դա ես ունդատ իմար։ Պրեզիդենտի սախլզը դա ծերիլի մի մարդուս գարդա ռեժիսորեպի ուախլո ես տղեպշի սասամարդլոշի սարչել Ալբիդան ամդուլի դանքուր էպլեպիս ապարլամենտ ու արջոնեպսը, կլինտոնիս վիզիտիս դրոս Միխել Սաղակաշումա ժուրնալիստ էպս գանուցխադրոմ շերտեպուլի շտադավիդան մակսիմալուրի ռաոդենովիս նամդուլի դանքուր էպլեպի գամոյիքսավնեպիան Սաղակաշուրիս գանմարդաբիս նամդուրի դամքուրաբլեպի կոնգրեսմենեպի սենատորեպի դա Եվրոպարլամենտիս ձևրեպի իկնեպի են։ Նամդուլ մեպքրով կոնգրեսմենեպի սենատորեպի չամոլի Եվրոպարլամենտիս ձևրեպի Պրեզիդենտիս գանցխադեպաս ադգլոբրիվի սադամքուրաբլ օրգանիզացի էպիս դիսկրեդիտացիիս մցտելո բադապասեպս սամարդլիանի արջևնեպիս թամջդոմարը նինոլ ոմջարիա։ Հայլամ ունդաշեի կաոս կավսի սախիս մոծոտ էպիսական թավի, մինայիդանը չվենի ռոլի ամշնտ խոշերի սալի անուշնոլավանի, դա չվենվարդ սետի օրգանիսացիևի ռոմլովից խոյլազ է մծուհավետուախենև Ես նիշնավ սուստատ իմաս ռած տկա պրեզիդենտմատա արձ մետի դա արձ նակլեպ պեշելու բայպը չեն պասխի։ Պրեզիդենտիս կանցխադեպի շեմդեք պարլամենտիս բիուրոմ Սարչևնու կոդեքստան դակավշեպուլի ախալի սականոմդեպլու ինձիատիվեպից Հիտո ուբանձի աշկեին ձեպա իկոս որ դամքուր ուբանձը մետ։ Դա մեոր է իսրոմ Սարերտաշորիսո ստանդարդին տանսազգոլի այս պրինցիպ իրած Սարերտաշորիսո դամքուր ուբանձու կավշրի դեպա իկոս ճադեպուլի չու են կանում դեպլով Սակարթոլուս մեդիակլուբիս թամջդոմարը մի իչնուսրամ աղնիշնուլիք մեդեպիտ, պրեզիդենտի միստվիս նակլեպած սանդո Սայրտաշորիսը օրգանիզացի էբի շեզղուտված ծտիլովս։ Մեմ իչնդեպա էջույրոմ, ես խոլապերի արիս մի մարդուլիս օրդիքիտ գանրում գարգվել սադանքորովլո միսի էպս, ռոմ ալթաց արենդոբի են, թավատ խելիս ուպրովիս առմատ գենլոպի ուարի ետքատ արջոնովշի դակորովիս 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 դակոր
უკვე საქართველოში იმყოფება ელთოს სადამკვირვებლო მისია. საქართველოს პრეზიდენტის დავალებით საგარეო საქმეთა სამინისტრომ საერთაშორისო ინსტიტუტებს დამკვირვებლების გამოგზავნის მოთხოვნით აპრილის დასაწყისში მიმართა. Grigoletis plaži mtlianat tsqlit dafarvis sashishrobis tsinashia tu shesabamisi samshaobis sastrapot ar chatarda araris gamori tsqli ramdenime tselitatschi sanapiro zoli mtlianat tsqlit daifaros chveni reportaji Grigoletidan. Grigoletis 4 kilometriani sanapiro zolidan 2 tsqals aks mitatsebuli. Zogierti sastumros tsin plaži agar arsebobs da akhomdebare pichunarits nadguldeba. Am protses adgilobrivi mtskhovreblebi Anakliashi kashkhlis mshenoblobas ukavshireben. Napir gamagrebiti samushavebi ak saertot ar chatarebula. Ak titon khalkhi vint ari ese igi chamosuli. Bisat ისა აქვს სახლები აქ აშენებული. აი ისინი ძირითადად ისინი აკეთებენ. პლიაჟიც იყო და თვითონ ზაბორიანა, რაც ნარგავები ჰქონდა, სულ ყველაფერი წაიღო. გრიგოლეთის სანაპირო ზოლის გამაგრებას ადგილობრივი მცხოვრებლები საკუთარი ძალებით ცდილობენ. დახმარების თხოვნით მათ რამდენჯერმე სახელმწიფო სხვადასხვა უწყებებსაც მიმართეს, თუმცა ამ დრომდე პასუხი არ მიუღიათ. Ეკოლოგიური ექსპერტის ჭიჭიკო ჯანელიძის თქმით, გრიგოლეთის სანაპიროს პრობლემები 1999 წლიდან დაიწყო, როცა ქალაქ ფოთის გადარჩენის მიზნით მაშინდელმა ხელისუფლებამ რიონს კალაპოტი შეუცვალა. თუმ ადრე რიონს შექონდა ბუნებრივად ნაშალი მასალა, ეხლა უნდა იგივე იმავე მოცულობის ნაშალი მასალა უნდა იქნეს ხელოვნურად შეტანილი ზღვის ნაპირთან, ისე სანაპირო ხაზთან. გრიგოლეთელები დახმარებას ხელისუფლებისგან ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი არ გამორიცხავენ, რომ რამდენიმე წელიწადში სანაპირო ზოლი მთლიანად წყლით დაიფაროს. Სომხეთის ქალაქ გიუმში მდებარე 102 რუსულ სამხედრო ბაზაზე განლაგებულმა მოიერიში ავიაგამანადგურებელმა საცნელი ფრენის რაოდენობა 300-მდე გაზარდეს. ამის შესახებ ინფორმაციას ნიუ-იორკ ტაიმსი აქვეყნებს. გამოცემის ცნობით მიგ-29 ტიპის ავიაგამანადგურებლების წვრთნა რეგიონში მოსალოდნელ საბრძოლო მოქმედებებთან პირდაპირ კავშირშია. თავთიანი ყარაბაღის ირგვლივ და სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე დაძაბულობა არ ცხრება. იქ ამდრომდე ომხრივი სროლა გრძელდება. Სომხეთის ტერიტორიაზე რუსული ავიაგამანადგურებლების საწვრთნელი ფრენის რაოდენობის გაზრდის შესახებ ინფორმაციას გაზეთი New York Times-ი აქვეყნებს. Სომხეთის ტერიტორიაზე რუსული სამხედრო თვითფრენავების საცვლელმა ფრენამ 20%-ით მოიმატა და საერთო ჯამში 300 გაფრენას მიაღწია. რუსეთს სომხეთის ტერიტორიაზე სამხედრო ბაზა აქვს და სისტემატურად აწვდის ამ ქვეყანას იარაღს. კვლავ დაძაბული რჩება მდგომარეობა სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე. მთელი ღამის განმავლობაში ორმხრივი სროლა მიმდინარეობდა ტერტერის, აგდამის, ხოჯავენდისა და ფიზულის რაიონებთან, თუმცა მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია არ გავრცელებულა. გიუმრის ბაზაზე წვრთნების დაწყებას ადასტურებს ერევნელი პოლიტოლოგი ალექსანდრე ისკანდერიანი, თუმცა ფიქრობს, რომ რუსულ ავიაგამანადგურებლებს აზერბაიჯანთან შესაძლომის შემთხვევაში არ გამოიყენებენ. და შეეხება რუსულ სამხედრო ბაზას, გიუმრის ბაზაზე რეგულარულად იმართება სხვადასხვა ტიპის სამხედრო სწავლება და აქ მართლაც აქვთ რამდენიმე გამანადგურებელი, თუმცა ეგზოტიკურად მეჩვენება, რომ აზერბაიჯანთან ომის შემთხვევაში რუსული გამანადგურებლები გამოიყენონ. ბაქოელი პოლიტოლოგი რასიმ მუსაბეკოვი კი აცხადებს, რომ სომხეთში რუსული ავიაციის წვრთნა არა აზერბაიჯანის, არამედ დასავლეთის ირანთან დაპირისპირების ფაქტორს უკავშირდება. საბრძოლო დაზვერვითი მოქმედებები მიმდინარეობს და ყოველდღიურად არის ცნობები მსხვერპლის შესახებაც. არ შემიძლია არ დავადასტურო ისიც, რომ დაზვერვისთვის გამოიყენება უპილოტო საფრენი აპარატებიც. რაც შეეხება რუსული ავიაციის ფრენის რაოდენობის ზრდას, ამ ფაქტს პირდაპირ ვერ დაუკავშირებდი სომხეთ-აზერბაიჯანის ფრონტზე არსებულ ვითარებას. ვიტყოდი, რომ უფრო დასავლეთისა და ირანის დაპირისპირების პროექციაში უნდა განვიხილოთ. სომხეთ-აზერბაიჯანის სასაზღვრო ზოლში გართულებული მდგომარეობის შესახებ განცხადება დღეს ერევანში ეუთოს მოქმედმა თავმჯდომარემაც გააკეთა. ეიმონ გილმორმა მხარეებს ძალის გამოყენებისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდა. Რა მოხდება სომხეთ-აზერბაიჯანის ომის შემთხვევაში? სამხედრო დაპირისპირება, რომელიც საქართველოს ეროვნულ ინტერესებს საფრთხეს უქმნის. საუბარია რუსეთის მიერ მორიგი ინტერვენციის საშიშროებაზე. რუსეთმა საქართველოს ტერიტორია სომხეთში გიუმრის ბაზის მომარაგების მიზეზით შეიძლება გამოიყენოს. ასევე საფრთხე იქნება სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან ტოლთა ნაკადის შემოდინებასთან დაკავშირებით. სომხეთ-აზერბაიჯან შორის ფართომასშტაბიანი საბრძოლო მოქმედებები საქართველოს ეროვნულ ინტერესებს უპირისპირდება. მამუკა არიშიძე, რომელიც კავკასიაში მიმდინარე მოვლენებს წლების განმავლობაში აკვირდება, ამბობს, რომ კონფლიქტის ომში გადაზრდა რუსეთის ინტერესებში შედის და საბრძოლო მოქმედებები მთელ რეგიონს მოიცავს. ამასთან საქართველო მზად უნდა იყოს ორივე მხრიდან ლტოლვილთა დიდი ნაკადის მისაღებად. რუსეთმა განაცხადა პირდაპირ, რომ მას ხელშეკრულება აქვს დადებული სომხეთთან და მასზე თავდასხმა არ იქნება, როგორც რუსეთზე თავდასხმა. Artali ekh Qarabaghis shemtkhovashi somkheti mayints ar ari pirdapir, magram no qolo shemtkhovashi amishishits unda khondes, Rusetit chaertoba am konfliktshi.
კვლევარები მიიჩნევენ, რომ ვითარების კიდევ უფრო გართულების შემთხვევაში რუსეთი ახალგორიდან შეეცდება ტანკებით დერეფნის გაჭრას და გიუმრის ბაზასთან სახმელეთო გზით პირდაპირ დაკავშირებას. ასეთი შესაძლებლობა რუსეთის შეიარაღებული ძალების გენშტაბის უფროსმა ირანის წინააღმდეგ სამხედრო მოქმედებების დაწყებას დაუკავშირა. ეს საერთო პრობლემაა, ჩვენ საერთო სივრცეში ვცხოვრობთ და ქვეყნების სტაბილურობას, მათ განვითარებას, რეგიონალური სტაბილურობას ჭირდება. კიდევ ერთ საფრთხეზე საუბრობს საპარლამენტო უმცირესობა პარლამენტის ვიცე-სპიკერის ლევან ვეფხვაძის განცხადებით საქართველო მრავალეთნიკური ქვეყანაა, სადაც ცხოვრობს როგორც აზერბაიჯანულ ენოვანი, ასევე სომხურ ენოვანი მოსახლეობა და ოფიციალურმა თბილისმა თავისი პოზიცია ნათლად უნდა ჩამოაყალიბოს. ყოველთვის არის საფრთხე იმისა, რომ ეს კონფლიქტი გადაიზარდოს აქ, ეთნიკურ აზერბაიჯანელებსა და სომხებს შორის კონფლიქტში. ორ მხრივ სროლაზე შეშფოთება გამოთქვა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ, თუმცა პრეზიდენტის სახელით რაიმე განცხადება ამ დრომდე არ გაკეთებულა. სისტემატურად ღებულობთ გარკვეული სახის ინფორმაციას შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით, თუმცა ამ ეტაპზე კომენტარისაგან თავში ვიკავებთ. საბრძოლო ინციდენტებზე პირველ შეხვედრას ქართველი, აზერბაიჯანელი და სომეხი მშვიდობის მყოფელები საქართველოს სოფელ თეკალში 16 ივნისს გამართავენ. რუსეთი პუტინის გარეშე ამ ლოზუნგით მოსკოვში ოპოზიციამ ვლადიმერ პუტინის ინაუგურაციის შემდეგ პირველი მასშტაბური მიტინგი გამართა. მილიონიანი მარშს ათობით ათასი ადამიანი შეუერთა. მიტინგის მონაწილეებმა მოთხოვნები მანიფესტში ჩაწერეს. წინა დემონსტრაციებისგან განსხვავებით დღევანდელმა აქციამ ექსცესების და დაპატიმრების გარეშე ჩაიარა. მილიონიანი მარშის მონაწილეებმა შეკრება დღის პირველ საათზე პუშკინის მოედანზე დაიწყეს. შემდეგ კი ოპოზიციის მხარდამჭერები სახაროვის პროსპექტისკენ დაიძრნენ, სადაც დღის ორის ნახევარზე მიტინგი იყო დაგეგმილი. მსვლელობა მოსკოვის მერიასთან იყო შეთანხმებული. პუტინი ქურდია და რუსეთი პუტინის გარეშე. ამ შეძახილებით ოპოზიციის მხარდამჭერები პრეზიდენტის გადადგომასა და ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს მოითხოვდნენ. ოპოზიციის ლიდერებმა კი მომიტინგეები ტრიბუნიდან გაამხნევეს. მადლობა ყველას აქ მოსვლისთვის და იმისთვის, რომ რეპრესიებს არ შეუშინდით. ეს არის ჩვენი პასუხი ყაჩეღებისა და ქურდებისთვის, ვისი ბუდეც კრემლშია. ჩვენ გთავაზობთ რუსეთს ჩამოვაშოროთ უზურპატორი, რომელსაც სურს სამუდამოდ მართოს ქვეყანა და გძარცვოს. მომიტინგეების რაოდენობაზე ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლების ინფორმაცია ურთიერთ გამომრიცხავი იყო. პოლიციამ 15,000-მდე ადამიანი დათვალა მაშინ, როდესაც ოპოზიციამ 10-ჯერ მეტი რიცხვი დაასახელა. ჩვენი მიტინგი უპრეცედენტო პირობებში მიმდინარეობს. მასობრივი ჩხრეკა, დაპატიმრება, სისხლის სამართლის საქმეები, მიტინგების შესახებ კანონში დრაკონული ცვლილებები. ეს ყველაფერი იმისკენაა მიმართული, რომ ჩვენი აქტიობა ჩაკლან. მაგრამ დღეს რეპრესიების საპასუხოდ მოსკოვის ქუჩებში 100,000-ზე მეტი ადამიანი გამოვიდა. მიტინგის მონაწილეებმა თავისუფალი რუსეთის შესახებ მანიფესტი მიიღეს, რომლის ძირითადი მოთხოვნებია პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის გადადგომა, ახალი საპარლამენტო არჩევნები, დემოკრატიული რეფორმები და საკონსტიტუციო ცვლილებები. მოსკოვის ცენტრალურ მოედანზე ანტისახელისუფლებო მიტინგის პარალელურად ვლადიმერ პუტინი კრემლის დარბაზში საზოგადო მოღვაწეებს ღირსების ორდენებით აჯილდოებდა. ეროვნული დღესასწაულის რუსეთის დღესთან დაკავშირებით კრემლში მიწვეულ სტუმრებთან რუსეთის პრეზიდენტმა დემოკრატიულ ღირებულებებზეც ისაუბრა. რუსეთის აწმყოსა და მომავალზე სხვადასხვა აზრი ისმის. ასეთი ცხელი დისკუსიები ნორმალური მოვლენაა თავისუფალ დემოკრატიულ ქვეყანაში. ჩვენმა ხალხმა სწორედ ეს კურსი აირჩია და დღეს ყველანი პასუხისმგებელი ვართ ამ არჩევანის სათანადო შენარჩუნებაზე. 12 წლიანი მართველობის შემდეგ ვლადიმერ პუტინი ხელისუფლებაში ყოფნას სულ ცოტა 6 წელი კიდევ აპირებს. ექსპერტების აზრით, ძლიერი ოპოზიციონერი ლიდერის გარეშე კრემლი პუტინის გარეშე უპერსპექტივო მოლოდინია. იულია ტიმოშენკოს ადვოკატი სკანდალურ შედარებებს აკეთებს. სერგეი ვლასენკო უკრაინაში გამართულ ევროპის ჩემპიონატსა და 1936 წლის ბერლინის ოლიმპიადას შორის მსგავსებაზე საუბრობს. ევროპის ჩემპიონატის პარალელურად ტიმოშენკოს მხარდამჭერები მსოფლიოსაგან ყურადღების მიპყრობას აქციებით ცდილობენ. უკრაინის ექს-პრემიერ-მინისტრის ადვოკატი სერგეი ვლასენკო მოქმედ პრეზიდენტს ფაშისტების მეთაურს ადარებს და დიქტატორის შესახებ საუბრობს. Olympics of 1936. 1936 წლის ოლიმპიადა ადოლფ ჰიტლერისთვის ძალიან ხელსაყრელი იყო. იგივე შემიძლია ვთქვა იანუკოვიჩზე, მისთვის საფეხბურთო ჩემპიონატი ძალიან კარგი საშუალება. ყოველი დიქტატორი ცდილობს ოლიმპიადან სპორტული ღონისძიება, მაგალითად ევროპის ჩემპიონატი, პირადი მიზნებისთვის გამოიყენოს და განაცხადოს, რომ ქვეყანაში დემოკრატია. უკრაინაში მიმდინარე ევროპის ჩემპიონატს ბოიკოტს უცხადებს გერმანიის კანცლერი ტიმოშენკოს ადვოკატის განცხადებით ექს-პრემიერ-მინისტრი ანგელა მერკელის გადაწყვეტილებას მიესალმება. უდანაშაულო ადამიანი უკვე 10 თვეა ციხეში ზის, ყველა აცნობიერებს, რომ ეს პოლიტიკური რეპრესია. ამ ყველაფერს არაფერი აქვს საერთო კანონსა და იურისპუდენციასთან. ადამიანი, რომელსაც უკრაინის პრეზიდენტს ეძახიან კლოუნივით, თამაშობს და აცხადებს, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით არაფერს შუაშია.
Харковის ავადმყოფოში მოთავსებული იულია ტიმოშენკოს მხარდასაჭერად მცირე მასშტაბიანი აქცია მოეწყო. მომიტინგეები საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან რეაგირებას ითხოვენ. Იმედია დასავლეთის ქვეყნები დაგვეხმარებიან და იულია ტიმოშენკოს გავათავისუფლებ. ის ჩვენი ლიდერია. ამ ქვეყანაში სიმართლეს ვერ იპოვი, ვერც დაცულად იგრძნობ თავს. ჩვენი მთავრობა კორუმპირებულია, ძალაუფლების სათავეში კრიმინალები არიან. იულიას დაცვას მთელი მსოფლიოსგან ველოდებით. იულია ტიმოშენკოს თანამდებობის ბოროტად გამოყენებისთვის გასული წლის ოქტომბერში შვიდწლიანი პატიმრობა მიესაჯა. Და ჩვენ კვლავ უბრუნდებით საქართველოს პრეზიდენტის რეზიდენციას, სადაც სააკაშვილის სკოლებისა და ბაღების დირექტორებს ხვდებოდა. ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს უკვე დასრულებული შეხვედრის დეტალებზე. ნოდარ, თუ გაარკვია, რითი დაასაჩუქრა სააკაშვილმა პედაგოგები? დიახ, ჩვენ გავიგეთ, თუ გაიყო ისაჩუქარი, რომელიც პრეზიდენტმა პედაგოგებს და საგანმანათლებლო დაწესებულების წარმომადგენლებს გადასცა. ეს იყო ბროშურა პარლამენტის შესახებ, ახალი პარლამენტის, რომელიც ქუთაისში შენდება, და ასევე იყო ერთი ბოთლი ღვინო, რომელიც პრეზიდენტის თავად პრეზიდენტის ვენახებში იყო დაწერილი. ყოველ შემთხვევაში ასე გვითხრეს პედაგოგებმა. რაც შეეხება საუბრის თემას, თუ რაზე ისაუბრეს პრეზიდენტთან პედაგოგებმა და საქართველოს პირველმა პირმა, თუ რამდენიმე თქვენს სანამ სიგნალი გაითიშება და ტექნიკურ ხარვეზამდე თქვენს კაცში ნახეთ, რამდენიმე არი და თავი ჩვენთან საუბარს, თუმცა რამდენიმე სკოლის დირექტორმა ჩვენთან ისაუბრა და განაცხადა, რომ ძირითადად საუბარი იყო ახალ საგამოცდო სისტემაზე, რომლის შესახებაც პრეზიდენტმა რამდენიმე დღის წინ ისაუბრა, და ასევე საგანმანათლებლო სისტემის მომავალზე. ეს იყო ძირითადი განხილვის თემები და მხოლოდ ეს ინფორმაცია მივიღეთ ჩვენ და მოვისმინეთ პედაგოგებისგან. რაც შეეხება უკვე დაწყებამდე აქ იმყოფებოდა და უბრალოდ პრეზიდენტის რეზიდენციაში შევიდა მომღერალი ლელა წურწუმია, რომელმაც განაცხადა, რომ ის ამ შეხვედრაზე არ იმყოფებოდა, თუმცა დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში პრეზიდენტის ეზოდან ისმოდა ხმები ლელა წურწუმიას სიმღერისა. ნათია, წერტის ჩატარდა რეზიდენციაში? დიახნათია, კონცერტი ჩატარდა რეზიდენციაში. ნუ ამის ხმა შეგვიძლია ჩვენ მხოლოდ იმ ხმებიდან, რომელიც ჩვენ გვესმოდა აქვე პრეზიდენციის მიმდებარე ტერიტორიაზე, და სავარაუდოდ გარდა ლელა წურწუმიასა კიდევ რამდენიმე მომღერალი იღებდა მონაწილეობას, თუმცა ჩვენ მხოლოდ წურწუმია შევამჩნიეთ. დიდი მადლობა. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა. 31 კინომცოდნის არჩევანი და ყველა დროის 12 საუკეთესო ქართული ფილმი. დღეს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში კომპანია თბილისი ინტერმედიას მიერ გამოცემული წიგნის ყველა დროის საუკეთესო ქართული ფილმის პრეზენტაცია შედგა. წიგნი ქართულ და ინგლისურ ენებზეა, სადაც თითოეული ფილმის მოკლე ისტორიაა აღწერილი. ლუმიერების კინემატოგრაფს ქართველი მაყურებელი ჯერ კიდევ 1896 წელს გაეცნო. პირველი ქართული სრულმეტრაჟიანი ფილმი კი ვასილ ამაშუკელმა ზუსტად 100 წლის წინ გადაიღო. მას შემდეგ დაიწყო ქართული ფილმის ისტორია. საქართველოს ფილმებზე საუბრობს სხვა მთელი მსოფლიო და მათ აღიარეს ეს შედევრები, და სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებას არ აქვს ინფორმაცია და დიდი ნაწილი ამ ფილმების არ აქვს ნანახი. კომპანია თბილისი ინტერმედიამ 31 კინომცოდნეს გამოკითხვის საფუძველზე პირველად ქართული კინოს ისტორიაში გამოსცა წიგნი, სადაც ყველა დროის 12 საუკეთესო ქართული ფილმია თავმოყრილი. წიგნში შესული სტატიები და ფოტოსურათები სრულყოფილად ასახავს ფილმის ბიოგრაფიას და სრულ ინფორმაციას იძლევა გადამღები ჯგუფის შესახებ. ამ წიგნში შესულია ფილმები, რომლებიც ამ წუთში ისწავლება ამერიკის კინოაკადემიაში, საოპერატორო და სარეჟისორო ხელოვნება ასევე. ნიკოლოზ შენგელაიას ელისო ყველა დროის 12 საუკეთესო ქართული ფილმის სათავეში მოექცა. მეორე ადგილი კინომცოდნეთა შეფასებით რეჟისორ ოთარიო სელიანის იყო შაშვი მგალობელ სერგო. სიაში მესამე ადგილს მიხეილ კალატოზიშვილის ჯიმ შვანთე იკავებს. შემდეგ მოდის კოტე მიქაბერიძის ჩემი ბებია. ქართული კინო თუ გინდა აღორძინდეს, ყველანაირი ლაპარაკი ამის შესახებ, როგორც ანალიტიკური, ისე ძველის გახსენება, ისე ახალზე ახლის ანალიზი და ასე შემდეგ. სხვანაირად ჩვენ ვერ გავარკვევთ რა გზით უნდა იაროს ქართულმა კინო. საუკეთესო ქართულ ფილმთან ნუსხაში მერაბ კოკოჩაშვილის დიდი მწვანე ველიც მოხდა. აღიარება ერგო ელდარ შენგელაიას არაჩვეულებრივ გამოფენასაც. მიხარია, რომ პირველ ადგილზე არის მამაჩემის ფილმი ელისო. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის. ერთხელ მაუნდა ალუდას, ერთხელ მობრუნვა თავის. ბედრება, გიორგობისძე, ქორწილი, დაკარგული სამოთხე, ფიროსმანი, ცისფერი მთები. ეს არის მოკლე ნუსხა იმ ქართული ფილმებისა, რომელიც მსოფლიო შედევრებად ითვლება და რომელიც ალბათ ყველა ქართველს უნდა ჰქონდეს ნანახი. მაგისანა, ჭკნარი, პატიოსანი, თერაპევტი, ოჯახი შვილი. ჩვენს ქალაქში დიმიტრია გელოვანი.
Табалос Гоги ახალგაზრდა თავისი მადრიდით მთავარი თემებისა და სტუმრების შესახებ ისთავად ისაუბრებს გოგი საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა ნათია. პირველ თემად დღეს ალბათ არავის გაუკვირდება თუ Global TV-ის გარშემო ატეხილი სკანდალი იქნება განხილული მადრიდში. ჩვენთან სტუმრად იქნება Global TV-ის განვითარების დირექტორი ზურაბ ბაზლიძე. შემდეგ განვიხილოთ თემას მედიასთან დაკავშირებულ საკითხებზე. ამჯერად უკვე სატელევიზიო მედიის რეგულირების საკითხებზე ვისაუბრებთ კომუნიკაციების ეროვნული კომისიის სამოქალაქო მონიტორინგის ჯგუფის ხელმძღვანელთან, იურისტ ლევან დოლიძესთან და გადაცემის მესამე ნაწილში მედიაზე და არამხოლოდ მედიაზე საქართველოს სახალხო დამცველი გიორგი ტუგუში. Მადლობა და წარმატები ახალგაზრდის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. Თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მე ხვალამდე გემშვიდობით ნახვამდის.